ძალიან გული დამწყლა, შენი სიყვარულის ისტორია დასრულებულა. როდის დაიწყო შენი სერიალის შემდეგ მდე შენი? ხო. ეხლა მოდი პირდაპირ ვიტყვი, მეც არასოდეს არ მისაუბრე ამ თემაზე. ყოველთვის მიჭირდა, ეხლაც ამ წუთას ძალიან მიჭირს. მაგრამ ვიტყვი, იმიტომ რომ უკვე ძალიან დიდი დრო გავიდა, ეხლა უკვე ძალიან კარგად ვარ. ჩემი პირველი სიყვარული დაიწყო სერიალამდე გაცილებით ადრე. და ეს პირველი სიყვარული გახდა მერე ჩემი მეუღლე. არაჩვეულებრივი ადამიანი იყო. ალბათ ეხლაც არაჩვეულებრივი ადამიანია. ჩემი მეუღლე იყო მსახიობი ამირან ქაჩიბაია. ერთმანეთი გავიცანით პიესაზე, სპექტაკლზე მუშაობის დროს. აი ამ პიესაზე მუშაობის დროს შეგვიყვარდა ერთმანეთი. მე ამ სპექტაკლით გავხდი ფესტივალის აღმოჩენა და ქალის საუკეთესო როლისთვის ავიღე პრიზი ერთ-ერთ ფესტივალზე. მოკლედ, ეხლა უკვე მოკლედ ვიტყვი. იყო ძალიან ბევრი კარგი დღე, ბედნიერი დღე, ბედნიერი ქორწინება, ბევრი წარმატება თან იმ დროს, როდესაც ჩვენ ერთმანეთი გვიყვარდა. გარშემო იმდენად ყველაფერი ზღაპრული ხდებოდა, იმდენად დიდი საოცარი იყო, აი ყველაფერი რაღაც ისეთი კომფორტული იყო, რა იყო დიდი სიყვარული. თან პროფესიაში ძალიან ბევრი რამ მოხდა კარგი. თითქმის 5 თეატრში მქონდა იმ პერიოდში მოწვევა. მე უკვე რამდენი ხანი იყო ეს ბედნიერების პერიოდი? ჩვენ შეყვარებულები ვიყავით 3 წელი, განაცხოვრება 2 წელი. ხო. მაგრამ დასაწყისი იმდენად ბედნიერი იყო დასასრული, იმდენად სხვანაირი, ჩემგან განსხვავებული, ჩემგან დაუგეგმავი. ვერ წარმოვიდგენდით თუ ასე დამთავრდებოდა, მაგრამ სამწუხაროდ დამთავრდა. და არა შენს გამო. ხო. აი ხო, რაღაც ფინალი არის საკმაოდ არასასიამოვნო. მაგრამ ეთყობა ესე და მომხდარიყო და სულ ვამბობდი მე როცა ეს ურთიერთობა დამთავრდა, მთელი ცხოვრება ისე დავიბადე, ისე გავიზარდე. პროფესიაშიც იმდენი წარმატება მივიღე და სიყვარულშიც ალბათ რაღაც უნდა მტკენოდა და ეს რაღაც ძალიან მეტკინა. მაგრამ გავიდა დიდი დრო, მართლა ეხლა ეკავა. ეს ოჯახი ყავს უკვე ხო ამ ადამიანს? ხო. ჩვენ 5 წელია უკვე ერთად აღარ ვართ. შვილი საერთო არ აქვს. არა, შვილი არ გვყავს. ხო, მაგრამ ეხლა მართლა ეხლა ბოლოდ ავნერვიულდი, იმიტომ რომ ამ თემაზე პირველად საუბრობ და მე თვითონ მიკვირს, როგორ მოვახერხე, ასე გახსნა. მაგრამ იცი რა, ამ 5 წლის განმავლობაში მართლა ძალიან ბევრჯერ შემეძლო, ან დამეწერა, ან სადმე ეს ამბავი ესე რატო არ გიც რატო? არა, არ მინდოდა, იმიტომ რომ სხვათა შორის ძალიან არ მომწონს, როდესაც ყვებიან პირად ცხოვრებაზე. იცი რა, ყოველთვის ყველაფერს ვუყურებ მეგობრული ურთიერთობიდან დაწყებული, მით უმეტეს პირადი და საყვარელ მამაკაცოც აეხება. ფინალი შეიძლება იყოს ყველანაირი. ან ფინალი დასასრული შეიძლება იყოს ცუდიც და ძალიან ცუდიც და ტრამვირებულიც და ტრაგედიის ტოლფასიც, მაგრამ იმდენად დიდებული, მშვენიერი და საოცარი დასაწყისი აქვს ამ ყველაფერს, რომ მე იმ დასაწყისს ვცემ ძალიან დიდ პატივს. ერთად გავიზარდეთ, ერთად მოვიყვანეთ თავი რაღაც ასაკამდე. ერთმანეთს იმდენი რამ გავუზიარეთ, რომ უფლება არ მაქვს მე იმ ადამიანზე ესე მე გამოვსულიყავი და რამე ცუდი მეთქვა. არ მინდოდა არასოდეს და ვერც ვიტყვი. ვერასოდეს ვერ მოუყვებით ცუდს, იმიტომ რომ ან ცუდი რა იყო არც ვიცი, არ მახსენდება. ზოგადად რომ ხო, აი აპლოდისმენტების დრო არის. ერთი რამ ვიცი, რომ ყველაფერი იქნება ძალიან კარგად, იმიტომ რომ მე ეს გადავლახე, ყველაფერს შევხედე ძალიან კარგად და ეხლა უკვე ვარ ძალიან კარგად და სხვათა შორის მზად ვარ დავიწყო ახალი ურთიერთობაც, იმიტომ რომ ადრე არ ვიყავი მზად და ეხლა უკვე და მე და თამლას ამაზე ყო და ჩემთან ერთად ყავა აღარ დალიო, წადი დალიე ვინმესთან ერთად და არასოდეს არ იყო მზად ამისთვის. ეხლა მე ძალიან რადგან არის აი ეს